Проект დასუფთა 20 საქართველოს ახალი კამპანიის ფარგლებში თერჯოლის მუნიციპალიტეტში დასუფთავების აქცია მოიწყო. აქციას იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის პირველი მოადგილე. პატა ნადირაძე და მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი თეიმურაზ ქოჩიაშვილის შეუერთდნენ. საჯარო მოხელეებმა თერჯოლის შესასვლელის მიმდებარე ტერიტორია ეკალბარდებისა და საყოფაცხოვრებო ნარჩენებისგან გაწმინდეს. მოგვიანებით თერჯოლის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თანამშრომლებმა მდინარეებისა და წყალსატევების ნაპირები დაასუფთავეს. დასუფთავების აქცია წყლის რესურსების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით იმერეთის რეგიონის ყველა მუნიციპალიტეტში გაიმართა. აღნიშნულ თარიღს მსოფლიო უკვე 23 წელი არა სხვადასხვა ღონისძიებებით აღნიშნავს. თქვენიცით რომ დღეს აღინიშნება დაასუფთავოთ საქართველოს ფარგლებში იმერეთის რეგიონში ყველა მუნიციპალიტეტში აღნიშნული ღონისძიებები ტარდება. დღეს ვიყოფებით თერჯოლის რაიონში, სადაც მუნიციპალიტეტის ყველა თანამშრომელი გამოსულია და ასუფთავებს შემოსასვლელს, თერჯოლის შემოსასვლელს. ანალოგიური სამუშაოები ჩატარდა მდინარის პირზე, ასე რომ მივესალმები ამ წამოწყებას და დარწმუნებული ვარ, რომ ესეთი საქმე წაახალისებს ყველა მოქალაქეს და ყველა მოქალაქე აღნიშნულ ესე ვთქვათ ღონისძიებებში მიიღებს მონაწილეობას. ამ დღესთან დაკავშირებდა საერთოდ ვიგავს ხო, რომ ეს არის საქმე, რომელსაც არჩევდება გული, ეს არის საქმე, რომელსაც მიიღება გული, სული. და ეს არის ნამდვილად სავიზიტო ბარათი რა ქალაქის, რაიონის, რომ მიიღეს საქმე, რასაც მომსველი ადამიანი უყურებს. საჯონის შემოსავლებში რა სიტუაცია არის, იმის მიხედვით განსაზღვრავს, როგორი კულტურული ხალხის ცხოვრება ქალაქში.